Dilam მშვიდობისა, მოგესალმებით, მე გახლავართ თაუნალომიძე, იოგის ინსტრუქტორი. ეს კი ნინია. ნამასტე, გამარჯობა. მე ვარ ნინი პატატონაშვილი, წარმოვარჩიშე. გვიხარია ჩემო პატარა ბოისო თქვენთან შეხვედრა. დღესაც ტრადიციულად ვივარჩიშებ, დღეს გვექნება უკვე გაწელვების სერია ნომერი 3. აუცილებლად შევასრულებ წინა გაკვეთილზე შესრულებულ ასანებსაც. Პირველად დავიწყებ და აუცილებლად გავახურებ ცხელს, შემდეგ გადავალთ მზის მისამებაზე და რა თქმა უნდა შევასრულებთ წინა გაკვეთილზე შესრულებულ ასანებსაც და პოზებსაც ალბათ გახსოვთ ეს იყო გარეული ცხოველების ასანები, ვეფხვის პოზა და სპილოს პოზა. ძალიან დიდ მადლობას ვუხდით სასტუმრო Vivend Grand თბილისს მასპინძლობისთვის და რა თქმა უნდა არ დაგავიწყეთ რომ მოიხმოთ და დაუძახოთ თქვენს მშობლებს, თქვენს მეგობრებს, დაიკოებს, წამიკოებს და ყველამ ერთად მივარჩიშოთ იოგა. ნინი მზად ხარ? კი. მაშინ დავიწყოთ. ხელები გადავშალეთ, ჯერ ერთი, მერე მეორე. კიდევ ერთხელ. თან ვისუნთქოთ. თითქოს ვზივართ ნავში. და ეს არის ჩვენი ნიჩბები, რომელსაც აი ესე მხიარულად უსმევთ. ახლა შეგვიძლია წამოვიღოთ უკნიდან წინ. ვისუნთქავთ ბავშვებო. კარგიანი. ახლა გავახურეთ ჩვენი კისერი. დავიწყოთ ესეთი წრიული მოძრაობებით. ჯერ ერთ მხარეს, მერე ისევ ქვემოდან დავატრიალოთ, მარჯვენა მხარეს ავიხედოთ. თვალები დავხუჭოთ. კიდევ ერთხელ მარცხენა მხარეს ავიხედოთ. მერე მარჯვენა მხარეს. და კიდევ ერთხელ სუნთქვა არ დაგავიწყდეთ. შვენიერი. ახლა გავხედოთ ჩვენს მხრებს ნინი. მარცხენა და მარჯვენა მხარეს. და ახლა ზემოთ და ქვემოთ. ზემოთ ახედვის დროს შეგიძლიათ ჩაისუნთქოთ. მე ქვემოთ ამოისუნთქოთ. შვენიერი. მოდი ახლა დავჭექით გასწორებული ფეხებით, ჩვენი ფეხებით ცოტა გავახუროთ. დავატრიალოთ ტერფები ჯერ ერთ მხარეს. შემოხაზოთ წრე. ვისუნთქოთ, შევიგრძნოთ ეს ნაწილი. ახლა მეორე მხარეს. გადავშალოთ წინ კარგად, მივაწვეთ ტერფებს, კარგად გავწელოთ მერე ჩვენსკენ. კიდევ ერთხელ წინ, მერე ისევ ჩვენსკენ. და კიდევ ერთხელ წინ, მერე ჩვენსკენ. ახლა წავედით ჩვენი პარალონის ბოლოში და აქედან სახალისო მოძრაობებით წამოვედით წინ. აი ამ მოძრაობით თან ფეხებსაც ძალიან კარგად ვახურებთ. არა მხოლოდ ფეხებს, მათ შორის მენჯის ნაწილსაც. ახლა წავედით უკან. თან ვისუნთქოთ ბავშვებო. შვენიერი. ახლა ისევ გადავინაცვლოთ პარალონის ცენტრში. და გავახუროთ ჩვენი გვერდითი მხარეები. ერთი ხელი დავდეთ, მეორე ხელი, ანუ დისტანცია გადავზომოთ. დავდოთ იდაყვიც და ესე გვერდიდან წავიდეთ, ხელი გადმოვიტანოთ ყურთან ახლოს ნინი და მზერა გააყოლეთ ხელს. თან ვსუნთქავთ. შვენიერი, ხო მეორე მხარეს. დავდეთ, მეორე. ჩავედით იდაყვზე. კანი გავასწოროთ. გადმოგვაქვს ხელი. ზერას გავაყოლებთ ხელს და ვსუნთქავთ. შვენიერი. სხეული უკვე გახურებულია, შეგვიძლია გადავიდეთ მზის მისალმებაზე. წამოვიდეთ ნინი.
ჩვენი ტრადიციული უცვლელი მზის მისალმება, ხელები მაღლა. ჩავისუნთქოთ, გავიწელოთ კარგად. ამოვისუნთქოთ. კიდევ ერთხელ ავედით, ხელები მაღლა. ამოვისუნთქეთ, დავეშვით. Ავიდა მარჯვენა ფეხი უკან, მას მიყვა მარცხენაც. გადავედით პლანკის პოზიციაში. ყონდებით აქ რამდენიმე წამი. სუნთქავთ. შევიგრძნოთ მთელი ჩვენი სხეული. ჩამოდივართ მუხლებზე. გახსოვთ ალბათ ხელებს ხვრით ტანთან ახლოს და ვცადოთ რომ ჩვენი ნიკაპი და მკერდი დავდოთ მეცზე. აქედან გადავიდეთ კომბლის პოზიციაში. ან ესე მოხრილი ხელებით, ან თუ შეგიძლიათ ბოლომდე გავშალოთ ხელები. ხრებს მიაწეკით უკან. თავით შეგიძლიათ გადააგდოთ თუ შეძლებთ. ამოვისუნთქეთ და გადავედით ძაღლი თავით ქვემოთ. მარჯვენა ფეხი მაღლა. იქამდე სადამდე შეგიძლია. ფეხი ხელებთან. მარცხენა ტერფი გადმოშალეთ ისე რომ ქუსლები უყურებდეს ერთმანეთს. ავედით. მენჯი იყურება წინ. ხელები მაღლა და მეომარი ერთი. გავშალეთ ხელები, მენჯი ახლა უკვე პირდაპირ იყურება მზერა მარჯვენა ხელისკენ. სუნთქავთ. ამოვისუნთქეთ და ისევ ძაღლი თავით ქვემო პოზიციაში. სუბუქად ჩააწეკით თქვენ ზურგს. მენჯი და საჯდომი მიმართეთ მაღლა. ქუსლები შეეცადეთ მეცზე. აქედან გადმოვედით პლანკის პოზიციაში. ჩამოვედით მუხლებზე. ისევ ჩვენი ნიკაპი და მკერდი მეცზე. გადავედით კობრის პოზიციაში. ამოვისუნთქეთ, ძაღლი თავით ქვემო. ახლა უკვე ტერფები ერთად მოხაროთ და ერთი ნახტომით დავხდეთ ხელებთან. ნელა ავედით, ხელები მაღლა. ავიხედოთ ზემოთ. ხელები ნამასტეს პოზიციაში. ზის მისამებასაც მოურჩით. შეგვიძლია გადავიდეთ უკვე გამეორებაზე და ეს იყო თუ გახსოვს ვეფხვის პოზა. გარეული ცხოველების ასანები. მხრების სიგანეზე ვშლით ფეხებს. ჯერ ავწიეთ ერთი ფეხი. წამოვიღეთ თავისკენ. თავის წორადნი, ხელებიც წორად. კარგია, ახლა მეორე მხარეს. მეორე ფეხი ავწიოთ. ახი ხელები დადე აი აქ სადღაც შენი მხრის გას. აი ესე და მხრის ციცოტა ახლოს მოწიე. აი ესე. ეს ძალიან სასარგებლო პოზიცია ალბათ გახსოვთ თქვენი ხერხემლისთვის, მისი მოქნილობისთვის და ფეხისა და სხეულის გაძლიერებისთვის. და ახლა გავაკეთოთ სპილოს პოზიციანი. ნუ ერთ-ერთ ფეხზე ვცადოთ. მეორე თქვენ შეგიძლიათ გაიმეოროთ ბავშვებო. შენ რომელიც მოგიხერხდებანი? კარგად ღრმად შემოიტანეთ ფეხი მხარზე. ხელებს დავეყრდნოთ ძლიერად და ავწიოთ ტანი. რამდენიმე წამი დაყვდით, ისუნთქეთ. ესეც ჩვენი ძვირფასი სპილოს პოზიცია. ძალიან კარგია. მშვენიერი. ეხლა უკვე შეგვიძლია გადავიდეთ ჩვენს ახალ მოძრაობებზე და დღესაც გავაკეთებთ რამდენიმე სავარჯიშოს იმისათვის, რომ კიდევ უფრო მეტად გავწელოთ და კიდევ უფრო მოქნილი გავხადოთ ჩვენი სხეული. წამოვდექითნი.
დგებით აი ესეთ პოზიციაში. დახლობთ აი ეს გავშლით ფეხებს. ხელები შევაერთოთ უკან, აი ამ კარგად გავიჭიმოთ მკერდი წინ. ამ ვისუნთქო და ჩვენი ფეხისკენ ხელებთან ერთად დავეშვით. რაც შეიძლება ახლოს შეეცადეთ ბავშვებო. თან შეინარჩუნეთ ბალანსი და თან გააწერეთ თქვენი სხეული. მათ შორის იწელება როგორც ფეხის უკანა ზედაპირები, იწელება თქვენი აი ეს მთელი ზედატანი. ეხლა იგივე ვცადოთ მეორე ფეხზე. ყოჩა კარგია. ცოტა ეს ფეხი უკან, ოდნავ ეს ფეხი უკან. აი ხა ჩადი. ფეხი სწორად, თუ დისკომფორტს იგრძნობთ, შეგიძლიათ რომ მოხაროთ და მერე ისევ გაასწოროთ. აი ესე. ჩადიხართ იქამდე, სადამდეც შეგიძლიათ. ამოვედით. ეხლა ფეხები გავშალოთ, ნი აი ესე შენსამპაროზე. ჩავისუნთქოთ ჯერ. ამოვისუნთქეთ და დავეშვით ნახე შენსავე ფეხებს ჩახევი, ჩახევი ბოლომდე, მერე ჩაეჭიდე კოჭებს. და შეეცადეთ რომ თავი დავდოთ ქვემოთ. ისე რომ ზემოთ ამოვიხედოთ. შვენიერი. ყოჩა. კიდევ ერთხელ ჩაისუნთქე, ამოვისუნთქე და დაეშვი. შეგიძლიათ აი ესე მკლავები მოხაროთ, ეს დაგეხმარებათ რომ რაც შეიძლება უფრო კარგად შეწიოთ ტანი თავი შიგნით. და როგორც ხედავთ, მთელი სხეული ჩართულია, ხელები, ფეხები, მთელი ტანი, ესე ვთქვათ, იწელება. ძალიან კარგიანი. შეგვილია დავსხდეთ. მაშა ასე ჩემო პატარებო, დღეისათვის უეს იყო. დღესაც მოვრჩით ვარჯიშს, ისე რომ დაველოდებით შემდეგ გაკვეთილს, შეხვდებით შემდეგ გაკვეთილზე და ველოდებით თქვენთან შეხვედრას. ბედნიერად. ნახვამდის.